ქრისტემ დაგლოცეთ. წყალობა არ მოგაკლოთ და სიმხნევე მოგცეთ. დღეს ძალიან ბევრი წმინდა მოწამის ხსენებაა და მათ შორის აბოთფილელის. აბოთფილელი მაშინაც, სხვა დროსაც, დღესაც და ყოველთვისაც არის ჩვენი ქართველთა შემარცხვენელი იმ კუთხით, რომ მაშინაც, როცა ქართველნი იყვნენ არამდგრადნი და ვითარცა ლერწამნი ძლიერი ქარისაგან, ასე ლერწამი როგორც ირხევა აი ამგვარად არამდგრადი თავიანთ რწმენაში, თავიანთ ღირსებაში. მაშინ უფალმა გამოირჩია ეს უცხო ტომის ადამიანი და რომლის მაგალითაც გვაჩვენა თუ რაოდენ ღირდეს ქრისტესათვის თავგანწირვა. ეს დრო, ის დრო, რომელიც მაშინ იყო, იგივე დროა, რაც ახლა იმ კუთხით და იმ გაგებით, რომ ამას სოფლის სულს ყოველთვის ძულს ქრისტე. ყოველთვის არიან და იყვნენ ადამიანები, რომლებიც ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ ქრისტე მოკლან და რადგან ქრისტეს ვერ ეხებიან, ამიტომ ქრისტიანები მოკლან. არც ისე დიდი ხანია გასული მას შემდეგ, როცა მე-20 საუკუნის დასაწყისში სუდად აი ტოტალური განადგურება საერთოდ ქრისტიანების. ნეტავ იმ დროს დავაბადებულიყავით ჩვენ როგორ ვიცხოვრობდით საინტერესოა. დღეს 21 საუკუნეა, მაგრამ ის ილუზია, რომელიც ჰქონდათ მე-20 საუკუნის დასაწყისში, მე-19 საუკუნის ბოლოს, თვით მე-18 საუკუნეშიც ეგების, რომ რაც დრო გადიოდა, უფრო ცივილიზირებული გახდებოდა სამყარო, ეს სიყალბე, ეს ტყუილი, ეს საცდური, მოდი ასე ვთქვათ, ადამიანებისათვის, მე ვფიქრობ, უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ და მიუხედავად იმისა, რომ დღეს 21 საუკუნეა, სულაც არა ვართ უფრო უკეთესები და უფრო ცივილიზებულნი, ვიდრე მაშინ ვიყავით. დღესაც ისევე შესაძლებელია, რომ ის დევნა განახლდეს, რომელიც მე-20 საუკუნის დასაწყისში იყო და თუ ეს არ ხდება, არა იმიტომ, რომ ადამიანები უკეთესები გახდნენ, არა იმიტომ, რომ ადამიანები ისეთი სისასტიკით აღარ მოექცევიან ქრისტიანებს, არამედ უბრალოდ იმიტომ, რომ ღმერთი გვიფარავს, მე ესე მგონია, ღმერთი გვიფარავს კიდევაც და ჩვენ სისუსტეს არ წარმოაჩენს. აგერ გუშინ ალბათ მრავალმა თქვენთაგანმა ნახა სოციალურ ქსელებში გავრცელებული ზოგიერთი პოლიტიკოსის თუ ყოფილი პოლიტიკოსის ქადილი, რომ ნება რომ იყოს მისი პატრიარქსაც და სასულიერო პირებსაც დახრეტდა. ეს და ხოთაშორის ვინც ეს მოისმინა, ვინც ეს გაიგო, არავის არ გაკვირვებია ამ ადამიანისაგან. ესეც ნიშანდობლივია, არ გაგვიკვირდა, დავიჯერეთ, იმ წამსვე დავიჯერეთ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გრძნობდით, რომ ეს ადამიანი ამის გამკეთებელია. უბრალოდ სასაცილო შეიძლება ითქვას ის არის, რომ ქრისტიანს ესეთი რაღაცას არ ეშინია. პირიქით შეიძლება ითქვას, რა ვიცი ხა ეს რამდენად შეიძლება სათქმელია, მაგრამ რო წარმოვიდგინე, რომ პატრიარქსაც მიმაყოლებდნენ, გამიხარდა კიდევაც. ხო და მადლობა ღმერთს, რომ ესეთი ადამიანები თავს ავლენენ, თუმცა ცოდოები არიან ძალიან. ცოდოები არიან. მათ ღმერთი უარყვეს, მაგრამ საკუთარი თავი წარმოუდგენიათ ღმერთთან. თვლიან, რომ თვითონ არიან ღმერთნი და გამგებელნი ყველაფრის. ადამიანის სიცოცხლისა და ასე შემდეგ. წუხან ხანდახან რომ ის ძალაუფლება არ აქვს, მაგრამ უფრო მეტად იწუხებენ, როცა მათ სიკვდილის ჟამის დადგება. არა ამას იმიტომ არ მომობ შურიზიების განწყობა მომზრდებს, არამედ სიბრალულისა მაშინ მაინც შეინანონ ამ ადამიანებმა. მაგრამ უნდა ითქვას, რომ ადამიანები, რომლებიც ასე და ამგვარად აშკარად ბედავენ, ესეთი ადამიანები ყოველთვის ბევრნი არ იყვნენ. 20-იან წლებშიც მე-20 საუკუნისა თქვენ გონიათ ბევრნი იყვნენ ადამიანები, რომლებიც თავისი ხელით ხრეტდნენ ქრისტიანებს. არა, შემსრულებლები ყოველთვის ცოტანი არიან, მაგრამ აი იდეოლოგები უფრო მეტნი, თუმცა იდეოლოგებიც, ანუ ამ იდეის მატარებლებიც. მაგრამ არც ამ იდეის მატარებლები არიან ძალიან ბევრი. გაცილებით მეტნი არიან ის გულგრილი ადამიანები, რომელთათვისაც აბსოლუტურად სულ ერთია.
პატრიარქს დახვიტავენ თუ ეკლესიას დაარბევენ თუ უზნეობას ესე იგი დანერგავენ თუ აი ეს ის ხალხია რომელიც ჯვარს აცუსაც კი არ ყვირის არამედ თავისთვის თოხნის მიწეს და სულ არ ედარდება რა ხდება აი ამ ადამიანთა არსებობა სოფლიოში და კერძოდ საქართველოში განაპირობებს ამგვარი მკვლელების და მათი მსგავსი იდეის მატარებელი იდეოლოგების აი ესეთ გულარხეინ არსებობას და ერთგვარად სიმტკიცეს და ძალაუფლებაში ხელისუფლებაში მოსვლასაც. ამიტომ ოდესაც საუბრობენ თუნდაც დღევანდელ საქართველოს ხვედრზე მე ესე მგონია რომ აი გამოჩნდა რომელიც ესე იგი ბოლშევიკია ოღონ 21 საუკუნის. აი წარმოჩინდნენ ლუსტრაცია მოხდა დღეს უყვართ ეს სიტყვა ესე იგი ადამიანებისა რომლებიც ზუსტად მე-20 საუკუნის მაშინაც ლიბერალური იდეები იყო თქვენ რა გონიათ იმ ლიბერალური იდეების მატარებელი ადამიანები დღესაც გამოჩნდნენ რომლებიც ასეთივე მკვეთრად და მხნეთ ლაპარაკობენ და საუბრობენ და ერთი სულიღა გვაქვს რომ მოდი ხელი გავიშვიოთ ყველა თითოეული ამ ადამიანისგან და ვთქვათ რომ აი ვისი ბრალი ყოფილა და არ არის მას არ არის რას გახდებოდნენ მღვდელთავარნი რას გახდებოდნენ ჯარისკაცნი რას გახდებოდა პილატე და რას გახდებოდა თუნდაც ის ხალხი რომლებიც იქ შეკრებილი ბრბო ჯვარს აცუს ყვიროდა თუ რას გახდებოდა იუდა თუ არა ის გულარხეინი ბრბო მართლაც ბრბო რომელიც იმ დროს ყანას თოხნიდა აი ამგვარ ადამიანებზე წერს ღვთაებრივ კომედიაში დანტე როდესაც იგი ამბობს რომ არარაობას ბოროტება შეხედა ზიზღით არარაობა ბოროტებისათვისაც კი საზღარია როცა საერთოდ არ გაგაჩნია პოზიცია და შენი ერთადერთი პოზიცია გულარხეინობა ოღონ მე კარგად ვიყო და ჩემი სათოხარი ვთოხო თუ ჩვენ ესე ვიქნებით ესეც გაგრძელდება უკეთეს შემთხვევაში უარეს შემთხვევაში ეგების უკეთესი იყოს ის ცოტა ძაფრი მდგომარეობა იქნება ჩვენთან. ერთ მოუწყვის როგორ იქნება, მაგრამ ერთი რამე უდავოა. ჩვენ თუ არ გამოვხიზლდები ერი არაფერიც არ გვეშველება. ხოლო ერის მაგალითნი ჩვენ ვართ ქრისტიანები, ეკლესიური ადამიანები. ეკლესიური ადამიანების მაგალითნი ჩვენ ვართ სასულიერო პირი. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ არ გამოვხიზლდებით სასულიერო პირნი და არ მიხვდებით რა არის ჩვენი საკეთებელი, ყველაფერი ისევ ესე იქნება უკეთეს შემთხვევაში. ერთმა მოგცეს ზალა და შეგვეწიონ დღევანდელი დღეს ხსენებული მოწამენი და რა თქმა უნდა აბო თბილელი, რომელიც თბილისის მფარველია. ეგება ამ თბილისელებს როგორც თოჩანაშვილი ამბობს, თოჩანაშვილის ალეგორია რომ მოვიხოთ ამ ლამას ქალაქელებს ცოტა ჭკუა გვეყოს და გამოვხიზლდეთ და ცოტა სხვანაირად ვიცხოვროთ და დავინახოთ სად არის სიკეთე, სად არის ბოროტება, რა არის ჭეშმარიტება და პილატესავით გულგრმილ მოვიქნებით ჭეშმარიტების მიმართ. წმინდა აბო თბილელი შეგვეწიოს. ამინ.